მოგესალმებით რადიო პალიტრისა და პალიტა TV-ს ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა. თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი გალანდაძე. დღეს საქმე წარმოგიდგენ საქართველოდან ღვინის ექსპორტმა 62% მოიმატა საქმის სტუმარია საქართველოს სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი შალვა ხეცურიანი. თუმცა სანამ ჩვენ სტუმარს პირველ შეკითხვას დაუსვამდე და გავშლილდეთ მთავარ თემას, ნახოთ რა ხდება საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ. ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეებს ჩემი კოლეგა ემა ტუხიაშვილი გაგვაცნობს ბიზნეს პრეს ნიუსის სტუდიიდან. მოგესალმებით, გავრცელებული ინფორმაციით რუსული რუბლი ანტირეკორდს ამყარებს. როგორ აისახება ეს პროცესში პროცესი რუსეთში მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებზე? გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთი ერთ-ერთი მსხვილი დონორია სწორედ ფულადი გადმოიწყების თვალსაზრისით. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს სვანასა და მაყურებელს. დიახ, შენ სწორად აღნიშნე, რუსული რუბლი ახალ ანტირეკორდებს ამყარებს. ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში რუსული რუბლი კიდევ 10 კაპიკით დოლართან მიმართებაში და მისმა ფასმა 40 რუბლი და 25 კაპიკი შეადგინა. როგორ შეიძლება ეს ვითარება აისახოს საქართველოზე? მიზეზები ბუნებრივია, ვიცით, ეს არის მსოფლიო ბირჟებზე ნავთობის ფასის კლება და სანქციები, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ დაწესდა, ასევე ის პოლიტიკურად არასტაბილური ვითარება, რომელიც დღეს რუსეთში არსებობს და ასე ვთქვათ, ინტერესთა ჯგუფების, მსხვილი რუსული ინტერესთა ჯგუფების ურთიერთ შეჯახება, ჭიდილი და ჯერ არავინ იცის, რომელი ინტერესთა ჯგუფი გაიმარჯვებს. ეს არის სამხედრო, ეგრეთ წოდებული სამხედრო დაჯგუფება თუ ლიბერალურად მოაზროვნე ეკონომისტების ჯგუფი, რომლებიც ეწინააღმდეგებიან რუსეთში ისეთი მასშტაბური, ასე ვთქვათ, სამხედრო განახლების ინიციატივებს, რისთვისაც ძალიან დიდი საბიუჯეტო რესურსი უნდა დაიხარჯოს. მანამდე კი საქართველოში ექსპერტები მსჯელობენ, როგორ შეიძლება ეს ვითარება აისახოს საქართველოზე. არსებობს რამდენიმე გარემოება, თუ რატომ შეიძლება რუსული რუბლის გაუფასურება მიმოქმედოს საქართველოში. შენ სწორედ აღნიშნე, რომ წლებია უკვე ერთ-ერთ პირველ ადგილზე დგას რუსეთი ფულადი გადმორიცხვების თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო მონაცემი შემიძლია გითხრათ. 2014 წლის პირველ 7 თვეში გზავნილების მოცულობამ საქართველოში 834 მილიონზე ცოტა მეტი შეადგინა, აქედან 419 მილიონი დოლარი რუსეთიდან გამოგზავნილი ფული იყო. ამ ვითარებაში ქართველი ექსპერტები ფიქრობენ, რომ ბუნებრივია რუსული რუბლის გაუფასურება დოლართან მიმართებაში შეამცირებს რუსეთიდან ფულად გზავნილებს. სახელდება ასევე ის, რომ დაახლოებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში 1/13 არის რუსული რუბლი გაუფასურებული და უნდა ვივარაუდოთ ძალიან უხეშად, რომ შესაძლოა სწორედ ამდენივეთი მოხდეს შემცირება რუსეთიდან ფულადი გზავნილების. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი და არ ვიცი თუ დრო დაგრჩება, შესაძლოა შესტუმართან ერთადაც იმშელო ამ თემაზე. ეს არის ღვინის ექსპორტი, რომლის მასშტაბები მნიშვნელოვნად გაიზარდა და მიზეზებს აღარ მოყვები თუ რატომ რუსეთში. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს არის შედარებით ძვირადღირებული სეგმენტი, ხოლო იმ პირობებში, როცა ეროვნული ვალუტა რუსეთში უფასურდება, ბუნებრივია ეს ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობის მსყიდველობითი უნარები მცირდება. როცა მოსახლეობის მსყიდველობითი უნარები მცირდება, ბუნებრივია მოსახლეობა უარს ამბობს არა პირველადი მოხმარების, არამედ შედარებით უფრო ფუფუნების საგნებზე, ხოლო საფასო სეგმენტიდან გამომდინარე ქართული ღვინო რუსეთში დიახაც, რომ ითვლება ძვირადღირებულ პროდუქტთან. ამიტომ არ არის გამორიცხული ექსპორტების ვარაუდით, რომ შემცირდეს საქართველოში რუსეთში ქართული ღვინის მოხმარება. ანუ იყიდოს კარტოფილი თუ ქართული ღვინო, იქ არ დგას. ანუ ვინც ღვინოს ყიდულობს, იმას საკმარისი თანხა აქვს აიმისოთ, რომ გადადებული რომ იყიდოს სწორედ ღვინო სასმელი. ანუ ეს სხვათაშორის ძალიან საინტერესო შედარება საკეთებდნენ. მე გეთანხმები, რომ კარტოფილის და იმის ღვინის შედარება ერთმანეთთან არ შეიძლება, მაგრამ იქ საუბარი იყო იმაზე, რომ შესაძლოა რუსეთის მოქალაქემ არჩევანი გააკეთოს დავუშვათ რუსული წარმოების არახსა და ქართულ ღვინოს შორის და სწორედაც რომ არაყი აირჩიოს. აი ამაზე იყო საუბარი ექსპერტების ვარაუდით, თუმცა ალბათ უნდა დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას და ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება, შეიცვლება ეკონომიკური სურათი რუსეთში, ანუ შეძლებენ თუ არა ისინი დაძლიონ კრიზისი და შედარებით გააჯანსაღონ ვითარება რუსეთის ეკონომიკაში. ძალიან საინტერესო ინფორმაცია გახდა ცნობილი. მთავრობა უარს ამბობს განვითარების საფინანსო კორპორაციის შექმნაზე. ბოლო პერიოდის განმავლობაში აქტიურად გვესმოდა საუბარი იმაზე, რომ ეს უნდა ყოფილიყო სახელმწიფო განვითარების ბანკი. შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეს უნდა ყოფილიყო განვითარების საფინანსო კორპორაცია, რომელიც საპარტნიორო ფონდის ბაზაზე შეიქმნებოდა.
თუმცა კანონპროექტი პარლამენტშიც იყო შესული და უახლოს დღეებში მისი განხილვა უნდა დაწყებულიყო, მაგრამ მთავრობამ უარი თქვა იმ მიზეზით, რომ საპარტნიორო ფონდს ჯერ კიდევ არ ამოუწურავს საკუთარი ფუნქციები და საპარტნიორო ფონდისთვის გაცილებით უფრო იოლია მოიზიდოს კერძო ინვესტიციები და შემდეგ უკვე ყველაზე ბიზნესის ყველაზე სენსიტიურ ასე ვთქვათ მხარეებს საქართველოში დაეხმაროს განვითარებაში. ძალიან საინტერესო ინიციატივის შესახებ მინდა გიამბოთ, რომელიც აქვს ლევან ალაფიშვილს. ამ ინიციატივით მან პარლამენტში შესაბამის კომიტეტსაც უნდა უკვე მიმართა სახელმწიფო მის ინიციატივით სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ქონებაზე შესაძლოა გაჩნდეს ახალი წარწერები, ახალი ასე ვთქვათ ნიშანდება დაექვემდებარო საჯარო ქონება და გამოჩნდეს წარწერები როგორც უძრავ ისე მოძრავ ქონებაზე, რომ ეს არის საჯარო სიკეთე და შეძენილია გადასახადის გადამხდელ და ფულით. არსებობს ასევე მეორე ვარიანტი, რომლის მიხედვითაც ეს წარწერა შესაძლოა ასე შეხერდეს, საჯარო სიკეთე შექმნილია გადასახადის გადამხდელთა ფულით. კანონპროექტის ინიციატორი ამბობს, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს იმ საჯარო სიკეთის შესახებ, რომელიც რეალურად მისი თანხებით არის შეძენილი და ეს არ არის მხოლოდ საჯარო მოხელეთა ასე ვთქვათ საკუთრებაში არსებული ქონება და მათი სარგებლობისთვის განკუთვნილი ქონება, რაშიც მე აბსოლუტურად მინდა ხრა გეთანხმები. და ძალიან საინტერესო ინფორმაცია კიდევ, პარლამენტში დღეს უნდა განიხილონ საბანკო კონფიდენციალური ინფორმაციის შესახებ მოპოვების ინიციატივაზე კანონპროექტი. როგორც ვიცით, კანონში შედის ცვლილება, რომლის თანახმათაც გადასახადების ადმინისტრირების მიზნით საგადასახადო ორგანოს უფლება ექნება მიმართოს კომერციულ ბანკს და გადასახადის გადამხდელის ანგარიშები მოითხოვოს. ასეთა სხვადასხვაობა არსებობს და შენიშვნებიც კი შევიდა უკვე კანონპროექტში იმასთან დაკავშირებით, თუ უნდა იყოს თუ არა ინფორმირებული თავად ანგარიშის გადასახადის გადამხდელი იმის შესახებ, რომ მსგავსი თხოვნით მიმართა, მოთხოვნით მიმართა ასე ვთქვათ შემოსავლების სამსახურმა სასამართლოს. და ასევე საუბარია ვადებზე, საპროცესო ვადებზე, რომელიც თავდაპირველ ვარიანტში იყო 5 დღით განსაზღვრული, ახლა კი შესაძლოა 14 დღით განისაზღვროს. ამ იდეის მომხრეების და მოწინააღმდეგეების ასამბობენ მომხრეები, რას ამბობენ მოწინააღმდეგეები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საბანკო საიდუმლოება საიდუმლოება კი ბატონო, საბანკო საიდუმლოების შესახებ კანონში ჩანაწერი მანამდეც არსებობდა, ახლა შედის მცირე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. გიორგი, მანამდე თუ საქმე არ იყო პროკურატურაში აღძრული თავად გადასახადის გადამხდელის მიმართ, მაშინ არ ქონდა ადმინისტრირებულ ორგანოს შემოსავლების სამსახურს ეს ინფორმაცია მოეწოდებინა. ბუნებრივია, ამ კანონპროექტს ყავს როგორც მომხრეები, ასევე მოწინააღმდეგეები. მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ ეს კანონპროექტი შეცვლილი სახეცვლილი ვარიანტით არცერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს გამოყენებული ბერკეტად გადასახადის გადამხდელის საწინააღმდეგოდ. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა სააგენტო VPN-ს, რომ ამ საკითხს პერიოდულად უთმობს თავის გვერდს, გამოცხადებული მოწამვლის ქრონიკა, ასე ქვია სტატიას, რომელიც ერთ-ერთი მოწინავეა ამ სააგენტოს ვებგვერდზე, კერძოდ მომხმარებელთა ინფორმაციით, თბილისის და არა მხოლოდ თბილისის მარკეტებსა და სუპერმარკეტებშიო მომრავლდაო ვადაგასული პროდუქტებია. თუ შეიძლება მოგვიყევი ამის თაობაზე უფრო დეტალურად და რა გაფრთხილებას ვაძლევ ჩვენ და რა სპეციალისტები ჩვენს მომხმარებლებს. სამწუხარო სტატისტიკაა, გიორგი, აბსოლუტურად მეთანხმები, როგორც სტატიის ავტორს, ასევე შენ. ბოლო პერიოდში საკმაოდ შეინიშნება და მე როგორც მომხმარებელი პირველი, რასაც ვაკეთებ პროდუქციის არჩევისას, ვადას უყურებ ამ პროდუქციის ვადას და მინდა გითხრა, რომ მსგავსი შემთხვევები ჩემს პრაქტიკაში ძალიან ბევრი ყოფილა, ძალიან ბევრი მსგავსი შემთხვევა აქვს მომხმარებელთა ასე ვთქვათ უფლებების დაცვის ორგანიზაციასაც, ფაქტობრივად ყოველდღურად შედის იქ ინფორმაცია დარღვევების შესახებ. VPN-საც ქონდა
და ცოტა ხნის წინ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რაც საკმაოდ სამწუხაროა, იმიტომ რომ პური ვიცით, რომ პირველადი მოხმარების პროდუქტია საქართველოში, პურში იყო აღმოჩენილი ასე ვთქვათ მატლი, პირსაპირო მკითხრად და მომხმარებელმა ბუნებრივია, მომხმარებელმა ვერ შეძლო რომ საკუთარი უფლებები დაეცვა ამ მიმართულებით. რამ შეუშალა ხელი, რა არის ამის მთავარი პრობლემა? ინფორმაციის დეფიციტი, არაინფორმირებულობა, შესაძლოა ერთგვარი ასე ვთქვათ სირთულე პროცედურული, რომ არიცოდა და რეგიონში ხდებოდა ეს ამბავი და არიცოდა ვისთვის მიემართა ამ შემთხვევაში. ჩვენ და შესაძლოა, ეხლა ჩვენ შეგვიძლია ახლა უთხრათ პრინციპში, რომ გარდა იმისა, რომ არსებობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, იგივე ვებგვერდი მოხარებელი G და ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც სწორედ მომართული არიან მსგავსი ფაქტების გამოსავლენად, არსებობს ძალიან გააქტიურებული ცურსათის ეროვნული სააგენტო, არსებობს სააგენტოს ცხელი ხაზი, შეიძლება დაირეკოს კონკრეტული ინფორმაცია და თეორია პირადად მე შემი გამოცდილებიდან გამომდინარე, როდესაც ერთ-ერთ ნამცხვრის მაღაზიაში უხარისხო ნამცხვარი ვიყიდე და ბუნებრივია იქ გარკვეული პრობლემები შემიქმნა უკან დაბრუნებასთან დაკავშირებით მაღაზიამ, სწორედ ცურსათის ეროვნულმა სააგენტოში დროულად დარეკვამ. მართალია მე ვერ დავიბრუნე თანხა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ნამცხვრის საცხობი გაფრთხილდა და რასაცაურია ბევრი ადამიანი, რომელიც შეიძლებოდა ასევე დაზარალებულიყო ჩემსავით, ისინი გადარჩნენ, მოკლედ ესე იგი. მოკლედ ძალიან ბევრი ნაბიჯი უნდა გადაედგას მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით. მომხმარებელიც უნდა უფრო უნდა გააქტიურდეს შევი აზრით ამ თვალსაზრისით. და ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა ფაქტები გაქვთ, თუ შეგვიძლია რომ ჩვენ გვითხრა ამ სტატიაში, თუ დაუშვათ ჩვენ გვაქვს ჯერ დრო საიმისოთ. სანამ რეკლამაზე გავალთ და შეგვიძლია. ასე სამწუხაროდ გიორგი, ასე დეტალურად მე ამ სტატიას არ ვიცნობ, ამიტომ მე მხოლოდ ზოგადი ინფორმაცია შემიძლია მოგაწოდოთ მოწმობის. მაშინ მე შეინებართვით მე ჩავიკითხავ, საქართველოს ოფიციალურათო 50000-ზე მეტი ბიზნეს ოპერატორია რეგისტრირებულია, ეს ამბობს სურსათის სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი გიგა ქურდოვანიძე. არარეგისტრირებულიც ამდენივეა და მათი ყოველდღიური განკონტროლება შეუძლებელიაო, ბოლო ორი წელიწადია რაც სურსათის კონტროლი მიმდინარეობსო და 2013 წელს იმდენ საწარმოს ჩაუტარდა ინსპექტირება, რამდესაც წინა 3 წელიწადში ერთად სააგენტო უფრო ხშირად აწარმოებსო ამოწმებს მაღალი რისკის შემცველ პროდუქტებს, თუ საუბარია ძირითადად ძისა და ხორცის გამოსავალი არ არის ჩემი აზრით. ეს არახალი ინფორმაცია ჩემთვის, რომ დავუშვათ ინსპექტირების რაოდენობა გაზრდილია, გააქტიურებულია და ძალიან ქმედითი ნაბიჯები გადაედგა ამ მიმართულებით. მე არ მინდა რომ ამ ინსპექტირებამ უბრალოდ რაღაცა ტენდენციის ხასიათი მიიღოს და ჯარიმები მხოლოდ ჯარიმებისთვის გამოიწეროს. არ ვიცი, ამ შემთხვევაში მე არც კანონმდებელი ვარ და არც აღმასრულებელ ხელისუფლებას არ წარმოვადგენ, მაგრამ შესაძლებელია არასამთავრობო და საჯარო სექტორის კონსოლიდაციით გამოინახოს რაღაცა რესურსები და ასე ვთქვათ ერთგვარი რეკომენდაციები, როგორ შეიძლება გაიზარდოს ბიზნესის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ სწორედ თავი და თავი იმაში, რომ მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქცია მივაწოდოთ ჩვენ მომხმარებელს და შემდეგ უკვე მომხმარებელთა უფლებები იყოს ამ მიმართულებით დაცული, ხო? ეს ყველაფერი სწორედ რომ გამომდინარეობს ბიზნესის სოციალური პასუხისგებლობიდან. ბიზნესი თუ უფრო მეტად პასუხისგებელი იქნება და იქნება ორიენტირებული არა მხოლოდ მოგებაზე, არამედ იმასაც, რომ რაც შეიძლება მაღალი ხარისხის პროდუქცია შესთავაზოს მოხმარებელს და დროის ხანგრძლივ მონაკვეთში მისი ავტორიტეტი შენარჩუნებული იყოს ბაზარზე, მაშინ მსგავსი შემთხვევები დარწმუნებული ვარ, რომ მნიშვნელოვნად შემცირდება. ეს ხო შეიძლება სერიოზული პრობლემა შეეხება და ჩვენ ერთ-ერთ უახლოეს გამოშვებას აუცილებლად დავთვალოთ ამ საკითხს, ანუ რატომ ხდება ისე, რომ საქართველოში როდესაც ჩნდება ახალი ბიზნეს მოთამაშე, თუნდაც სურსათის ზასურსათის მიწოდებაზე ან ნახევარფაბრიკატების ბაზარზე, პირველ ეტაპზე მათ აქვთ ყველაფერი იგზე, მაგრამ მას შემდეგ რაც ხდება პოპულარული ეს ბრენდი, შემდგომ უკვე იქ ხდება ხარისხის და დაუარესება სადღის ქართული ბიზნესის დიდი ნაკლოვანება, იმიტომ რომ საერთაშორისო მასშტაბით გასაღებები არ ხდება. იმ შემდეგ უფრო მეტად უფრთხილდებიან სახელს და საქართველოში როგორც ჩანს სახელის გადახვა ყველაზე ესე იგი იოლი საქმეა. იოლი საქმეა. დიდი მადლობა, ეს იყო ემა თუხიაშვილი ბიზნეს პრეს ნიუსის სტუდიიდან და მთავარი ჩვენი თემა საქართველოდან ღვინის ექსპორტმა 62%-ით მოიმატა, სულ ქართული ღვინო მსოფლიოს 39 ქვეყანაში გავიდა. ქართული
ღვინის საექსპორტო ბაზრების პირველი ხუთეული ასეა რუსეთი, უკრაინა, ყაზახეთი, პოლონეთი და ბელორუსი, სადაც რუსეთი ლიდერობს 65%-ით ექსპორტის მთლიან მოცულობაში. უფრო მეც კი ღვინის ბაზარზე არსებული სიახლეების შესახებ რეკლამის შემდეგ გეტყვით ჩვენ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი კი იქნება საქართველოს სომელიეთა ასოციაციის ხელმძღვანელი შალვა ხეცურიანი. შეგვიძლიათ უკვე დარეკოთ ჩვენს ტელეფონებზე 2017-339-2018-339 ან დატოვოთ თქვენი შეკითხვები პალიტატივის ვებგვერდზე www.palitativ.gg და ჩვენ ფაქტობრივად რეკლამის შემდეგ პირდაპირ თქვენი კითხვების პასუხი დავბრუნდებით, ასე რომ არ გადართოთ. Да, ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. თქვენს მე და უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი კალანდაძე. ჩვენ საუბრობთ ღვინოზე, ექსპორტზე და ყველაფერზე, რაც შეეხება ღვინოს და ჩვენი სტუმარია საქართველოს სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი შალვა ხეცურიანი, რომელიც გაგვესაუბრება ბევრ საინტერესო საკითხზე. თუმცა მანამდე აუცილებლად მინდა ვკითხო ჩემი კოლეგის ემო ტუხიაშვილის შეკითხვა. ჩვენ საუბრობდით ბატონ შალვა რუსეთში რუსული რუბლის გაუფასურების ტენდენციაზე, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში უკვე შეუქცევად ხასიათს ატარებს და ემამ ასე დამავალა კი დამესვა თქვენი შეკითხვა, თქვენ როგორ პროგნოზს აკეთებთ იგივე რუსეთთან რუსხვის ექსპორტთან დაკავშირებით? ამ ფაქტორიდან გამომდინარე მოგესალმებით. არა მგონია რომ ამან რაღაც ძალიან დიდი გავლენა, ალბათ გავლენას იქონიოს, მაგრამ ჩემი აზრით რაღაც უნიშნელოვანოს და იმდენად ასე ვთქვათ დიდი გაყიდვებია და იმდენად პოპულარულია ზოგადად ქართული სეგმენტი, ძალიან მესამე ადგილზე გავიდა უკვე ექსპორტით და ნუ კი სხვაობა და უშუალოდ ჯერ მეორე ადგილთან იტალიასთან ძალიან დიდია, მაგრამ ტემპებს რომ უყურებთ, ასე ვთქვათ, არ არის გამორიცხული რომ მასაც მალე დაეწიოს რა. სხვა შორს აღსანიშნავია რომ მე 7 ადგილზე გაყიდვებით აფხაზურ ღვინოებს ეძახიან და ნუ აფხაზეთ ჩამოსხმულია დაახლოებით ციფრებში რომ წარმოვიდგინოთ 10 მილიონ ბოთლამდე იყიდება ეს აფხაზური ღვინოები, რომლებიც შემდგარი არის საერთოდ მოლდავური და ესპანური ჯიშების ღვინო მასალისაგან. არ მგონია რომ დაგაყვიდები დაეცეს რუსეთში. ძალიან დიდი არის ლოიალობა და ძალიან დიდი არის მოთხოვნა. ჯვარისწერია და ასე ვთქვათ, არ არის რაღაც ფალსიფიცირება ხო ვერ ხდება თვითონ საქართველოში შიგნით რა. ასე ვთქვათ, ან დაცვის გამკაცრების გამო, რაც ბოლო დროს მოხდა სახელმწიფოს მხრიდან და აშკარად უხარისხო ღვინოებიც არ არის. აი ეს არის ძალიან კარგი და სხვა შორის რუსი მომხმარებელიც ამით სასიამოვნოდ გაკვირებული დარჩა, იმიტომ რომ პირველი რასაც ელოდნენ, რომ იქნებოდა რაღაც იმედ გაცრუება, რომ იყიდიდნენ და ამოჩნდებოდა შეგვიდა, ეს არ მოხდა. და აი ესეთი თაობაც კი, რომელსაც არანაირი ნოსტალგია არ აქვს და უშუალოდ საქართველოსადმი და არანაირი მოგონებები, ისინიც კი ასე ვთქვათ, თამამად თამას ყიდულა. მე გულისხმობ ახალგაზრდები 30 წლის და ასე შემდეგ. ანუ რაღაც სწორი პოზიციონირება ხდება ახლა. ხარისხიანი ღვინოები შედის, ძალიან კარგი შეფარდება ფასის და ხარისხის. ჩვენ ხო სეგმენტს ვითვისებთ, რომელიც თაროზე არის დაახლოებით თაროს ფასებს გულისხმობ 7-დან სადღაც $12-13-ამდე. ეს არის 80% გაყიდვების. ხო, ძალიან კარგად გზნობენ თავს, მინდა გითხრათ. და დევალვირება ბუნებრივია, ყველა ღვინოს ეხება ზოგადად. ღვინოს სხვა შორის გზნობი არის ამ თემებისადმი და ეგრევე ძირს იწევს, ასე ვთქვათ, თავარი გაყიდვადი ფასების სეგმენტი. ანუ პირობითად ვიზახი $10-იანი და ეგრევე ჩამოდიან მეორე $8-იანზე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ გასაგებია, რომ ხელფასები რუსეთში ნომინირებულია არა უცხოურ ვალუტაში, არამედ რუბლებში. დიახ. ეს ხდება, მაგრამ ჩვენ ვართ აი იმ სეგმენტ, ჩვენი ფასები როგორც გითხარით $6-7-დან იწყება, ასე რომ არ მგონია რომ ჩვენ დავკარგოთ იქ გაყიდვები. მეორე საქმეა რომ მარტო რუსეთს არ უნდა უშეუნყოთ. ხო, რა თქმა უნდა. ახლა სპეციალური ხაზზე მოდი მოусმინოთ მას და შემდგომ განვიხილოთ საუბარი. გამარჯობა. ბძანეთ. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს ქართულ ღვინოებს რაღაც გარკვეული პოზიცია ეკავა სოფლიოში, რამდენიმე მარკის ღვინო და ახლა რო ბრენდს ეძახიან, დაჯილდოებული იყო ორდენებით. რა პოზიცია უკავიათ ახლა ქართულ ღვინოებს? ხარისხის მიხედვით საუბრობ და არა ფასის მიხედვით. და ქართული სომელიები თუ მონაწილეობენ ამ კონკურსებში, რომლებიც ღვინოებს აჯილდოებენ, ასე ვთქვათ, აჯილდოებენ ან ორდენებს აძლევენ თუ რას აძლევენ, არ ვიცი.
დიდი მადლობა 2017-ია 39 2018-ია 39 დაგვირეკეთ ჩვენი სტუმარია შალვა ხეცურიანი სომხეთის ასოციაციის პრეზიდენტი. საერთაშორისო კონკურსებში ჩვენ მონაწილეობთ წელი არ გავარო სადმე ასე ვთქვათ რომელიმე ღვინის კონკურსში მონაწილეობა არ მივიღოთ ფუნებრივია სომხეთის გულისხმობ რა შეეხება ჩვენს პოზიციებს დღეს უნდა გვესმოდეს რომ ჩვენი ძირითადი ბაზარი მაინც რუსულოვანი ბაზრებია სამწუხაროდ დღესდღეობით რუსეთი ბელორუსი და დსთ-ის ქვეყნები ეგ არის მთავარი ძალიან კარგად წამოიწია პოლონეთმა ბოლო დროს მაგრამ საქმე რაშია რომ არის ქვეყნები რომელსაც არის რომელიღაც ბაზარზე მიჯაჭული და ეს გასაგებიც არის საბჭოთა კავშირის დროს ხაბატონმა როგორც ძანა მართლა პოპულარული იყო ქართული ადგილწარმოშობის დასახელებები ზოგიერთ მაგრამ სამწუხაროდ არა მსოფლიოში არამედ აი ჩაკეტილ სივრცეში საბჭოთა კავშირი რასაც ერქოდა სოციალისტურ ბაზარში და იმიტომ იყო ესეთი პოპულარული რომ ალტერნატივა არ არსებობდა ეგეც უნდა გვესმოდეს იქ რო ხა საფრანგეთი იტალია ჩილე და არგენტინა ყოფილიყო ალბათ ჩვენ ასეთ პოპულარულები ვერ ვიქნებოდით საქმე იმაშია რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ძალიან მიჯაჭული ვართ სამწუხაროდ რუსულოვან ბაზრებზე პოტენციალი გააჩნია ჩვენ ჯიშებსა ჩვენ ღვინოებს იმისა რომ ავითვისოთ ახალი ბაზრები უბრალოდ ეს არის ხანგ ლონგ ტერმ თემა საკმაოდ დამაჭირდება ბევრი ასე ვთქვათ პრომოუშენის ღონისძიებები სისტემური რომელიც მინდა გითხრათ რომ რაღაც ბოლო დროს რაღაც კარგად მიდის და მათ შორის სახელმწიფოს დახმარებით არ არის ქაოტური როგორც ადრე იყო არამედ არის რაღაც სისტემური კონცენტრირება არის ძირითად მთავარ ბაზრებზე როგორც არის დაუშვათ იგივე ინგლისი პოლონეთი როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები ჩინეთი და იქაური მთელი ეს რეგიონი და რატო ამბობ ამას ხალხი რომლებიც იქედან ჩამოდის ხო ღვინის კრიტიკოსები იქნება ეს თუ სომილეთა ასოციაციის პრეზიდენტები ჩამოყვას ხოლმე ყველა იძახის საფერავის პოტენციალზე საფერავს ატოუსოვ ხას, იმიტომ რომ გასაგებია რომ ჩვენ საფერავის გარდა ბევრი რაღაცები გვაქვს. ჩვენ გვაქვს თეთრი ქვევრის ღვინო, რომელიც ძალიან ნიშური და ესეთი კარგი კარგად გასაყიდი ღვინო არის ხორეკა სეგმენტში და უშუალოდ რესტორნების სეგმენტში მეგულისხმობ და საკმაოდ ნიშურია, იმიტომ რომ ახსნა ჭირდება ამ ღვინოს. გვაქვს ასევე ნახევრად კბილი ღვინოები, რომელსაც ნუ ჩამოვაგდებთ ამის მომხმარებელიც არის და რუსეთის გარდაც არის კიდევ. ამერიკაში მაგალითად ეს სეგმენტია მთელი, ხო? იგივე და უშუალოდ რო ვთქვათ აზიის ქვეყნებზე და ჩვენ გვაქვს ამის პოტენციალი. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება პირველი პრინციპში უკვე ვეღარ ვიტყვი ესე ჩვენ გვჭირდება უბრალოდ ამის თავიდან გაკეთება აღარ გვჭირდება. ძალიან კარგად საკმაოდ კარგად ძველთან შედარებით დღეს ხდება ღვინის კანონმდებლობის დაცვა. ესა ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე არ მხოლოდ თვლის ორგანიზება ძალიან მაღალ დონეზეა, მაგრამ მარტო ორგანიზმაში საქმე არაა. დაცვის მექანიზმები არის ძალიან კარგად ძველთან შედარებით. ეს იმას არ გულისხმობს, რომ ხა დახვეწა არ ჭირდება, დახვეწა სულ ჭირდება ყველაფერს ალბათ, მაგრამ ეს თემა შედარებით მოგვარებულია კარგად. ეს არის აუცილებელი პირობა იმისა, რომ შენ მარკეტინგი გააკეთო გარეთ, მარკეტინგი პრომოუშენი რომ გააკეთო თუ პროდუქტი ნორმალურად ექნებას ვერ იზამ. ეხლა ჩვენ გვჭირდება ესეთი long term სტრატეგიების ზედმიწევნით ესე მიღოლა და უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ახლა ამერიკას ერთ წელიწადში ვერ დავიპყრობთო ვერც ჩინეთს. მაგრამ რამოდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ ცნობადობის გაზრდა თან საგრძნობლად გაზრდა შესაძლებელი არის. და ამიტომ ასე ვთქვათ ჩვენი პერსპექტივები არა რუსულ ენოვან ბაზრებზე, მე მესახება პროდუქტიდან გამომდინარე თვითონ ძალიან კარგად. სმელი არის ხაზზე მოუსმინოთ მას გამარჯობა პირდაპირ შეხართ. ძალიან გამარჯობათ. მე მაქვს ასეთი კითხვა. ძირითადად რუსეთის ბაზარზე რომელი კომპანიები გადის? ლიდერებს შორის არიან ჩემი ინფორმაციით დუგლაძეების კომპანია, არის მარნისკარი, არის GVS-ი, თელავის ღვინის მარანი, ბადაგონი, კახური ტრადიციული მეღვინეობა და ასე შემდეგ. ანუ 15 კომპანია ლიდერები. რამოდენიმე ათეული კომპანიას გააქვს? გააქვს კი. ესენია ლიდერები. მე ხა გითხარით, აი გაყიდვების სიდიდის თანმიმდევრობით გითხარით სტატისტიკით. 2017-ია 39, 2018-ია 39 დაგვირეკეთ. ბატონო, შალვა, ერთი ეს კითხვა მაქვს თქვენთან. ამ აცრელების მანძილზე ყალიბდებოდა იგივე პოსაბჭოთა სივრცეში მოთხოვნა რაღაც კარგი ტიპის ქართულ ღვინოზე, ხო, უფრო ნახევრად კბილი ღვინოები, ხო, ძირთად რუსეთში და შემდეგ. ცნობილი ახალხალხოს უფრო ეს თაობის რუსეთ რუსული ნოვან საზოგადოებაში, ქინზმარაული და თქვა ხვანჭარა, ну ეს რაღაცა. სხვანაირი უფრო საყვარელი ბრენდებია, ვიდრე მაგალითად იგივე საფერავი, ხო? ახლა რა
გარკვეული მონიტორინგი ალბათ ატარებთ. ხომ არ ხდება გარკვეული ცვლილება გემოვნებისა რუსულ საზოგადოებაში, იმიტომ რომ იქ თაობათა ცვლა მიმდინარეობს და შეიძლება ახალ თაობას სულებთან არ მოწოდოს ის, რაც მოწოდა თქვათ მას მათ მამებს და პაპებს. სეგმენტების მიხედვით არის რუსულა რუსებს ზოგადად რუსულ მოხმარებლებს აი ტკბილი, ну, ნახევრად ტკბილი ღვინოებისადმი რაღაც ნაირი ისტორიული, ასე ვთქვათ, ლტოლვა აქვთ. მაგრამ სხვადასხვა სეგმენტში სხვადასხვანაირად არის. დაუშვათ 40 წლის ზემოთ და 40 წლის ქვემოთ, ესე დაყვდი პირობითად და ასევე სოციალური ფენების მიხედვით. 40 წლის ზემოთ უდაოდ არის უფრო მაინც უპირატესად ნახევრად ტკბილი ღვინოები, უფრო ახალგაზრდებს შორის უფრო მშრალი ღვინოები ბუნებრივია. ასევე სოციალური ფენა რაც უფრო მაღალი არის, მით უფრო მეტია მოხმარება მშრალი ღვინის და პირიქით დაახლოებით ნახევარი ქართული ექსპორტისა რუსეთში ეს არის ორი ალაზნის ველი, წითელი და თეთრი. და ეს არის ზუსტად ეს დაბალი სეგმენტს, რასაც ჩვენ ვეძახით, მაგრამ კარგი გაგებით, ეს entry level. დაბალი სეგმენტი არნიშნავს დაბალ ხარისხს და ცუდს, ეს ძალიან ნორმალურია და ძირითადად გაყიდვებია ევროპაში 1 და 2 ევროიანი ღვინოები არის უმეტესი ნაწილი პრინციპში გაყიდვების, ხო? მაგრამ ნელ-ნელა იცვლება სიტუაცია. ანუ რაც უფრო მეც მოგზაურობს ადამიანი, ამაში ჩვენ სხვა შორს გვეხმარება ევროპა. ნონსენსია, როცა სტუმრები აქ ჩამოდიან და უცებ იგებენ, რომ საქართველოს გონიათ ნახევრად ყველი ღვინოების ქვეყანა და უცებად როცა ხვდებიან, რომ აქ ალაზნის ველოს ვერც მაღაზიაშიც კი ვერ იპოვი, ხო, და საერთოდ ქართველები, ნუ ძალიან იშვიათად სვავენ ხოლმე ნახევრად ყველი ღვინოებს, თუმცა იმდენად კარგი ხვანჭკარა და კინმარხული ამ ბოლო დროს, რომ ცოტა ქართველებმაც გავშინჯეთ ეს და მოგვეწონა. ხო, ასე ვთქვათ, სურპრიზია ეს. ამიტომ ეს ნელ-ნელა იცვლება უფრო მშრალი ღვინოებისკენ, მაგრამ ეს არ არის რაღაც სასწაულად დიდი ტენდენცია. ეს ძალიან დიდხანს შენარჩუნდება ასე მე დარწმუნებული ვარ. ნახევრად ყველა ღვინოებს აქვს თავისი ბაზარი და რაღაც თავის გარკვეული ასე ვთქვათ მოხმარებელი და გარკვეული შარმიც აქვს ზოგიერთ მათგანს და მით უმეტეს როცა ეხა ასეთი წლების განმავლობაში ეს არის მნიშვნელოვანი რომ გარკვეულად დაიგეგმოს ვთქვათ რაღაც პერსპექტივაში რა ტიპის ღვინოების პარალელი იქნება იქნება საქართველო. ჩვენი ლოკომოტივი ბიზნესის კუთხით ეგ არის. თუმცა ამავდროულად ძალიან კარგად ნაწილდება, იცით? შრალსაფერავს რომ ვიძახი, ეს იგულისხმება არა მხოლოდ ერთი ღვინოსაფერავი, აქ ბევრი მთელი ასე ვთქვათ ის იქ მკუზანიც არის და შემდეგ, ხო? რასაკვირველია კომერციულად ეს იქნება. დარწმუნებული ვარ მე წამყვანი და ახალ ბაზრებსაც ეგ იქნება. ამავდროულად ჩვენ გვაქვს ეს მეორე სუფთაც არესტორნო ღვინოები, რასაც ქვია თეთრი ქვევრის ღვინოები, ოღონდაც ბუნებრივია დამზადებული სწორად, არავითარ შემთხვევაში კუსტარულად და დაავადებული ღვინოები. ეგენი ნელ-ნელა კანონმდებლობაც ასე ვთქვათ იწყებს ამაზე ფიქრს, რომ ქვევრის ღვინო ისეთივე კონტროლირებადი გახდეს დღეს ექსპორტზე, როგორც არის ადგილ წარმოშობის, ეს აუცილებელია. იმიტომ რომ შეიძლება რომ ქვევრის ღვინოს ჩვენ ვაპოზიციონირებთ ისე, რომ ეს არის ჩვენი იდენტობის ნაწილი, ეს არ არის მხოლოდ გასტრონომიული პროდუქტი. ფრანგებისთვის ღვინო არის გასტრონომიული პროდუქტი და მათი კულტურის დიდი ნაწილია და ჩვენთვის ღვინო არის იდენტობის ნაწილი. ანუ ვაზი, ღვინო, ქართველი არის თითქოს რაღაც ერთი თემა და ამიტომ ჩვენ უფლება არ აქვს, რომ ჩვენ საზღვრებს გარეთ გავაგზავნოთ ისეთი ქვევრის ღვინო, რომელიც ან დაავადებული, ან რაღაც პრობლემები აქვს, ეს უნდა იყოს ძალიან. თქვენ ახლა ამას ამბობთ, ესე იგი რაღაცა ხარვეზები გვაქვს. გასაკვირველია. ანუ ჩვენ ხშირად გვერევა ღვინო, რომელშიც ერთ ისტორიას გეტყვით. 98 წელს ჩემო ოჯახმა აღმოაცენა, ასე ვთქვათ, საგვარეულო ტრადიცია და დაიწყეთ ღვინოების წარმოება, რომელსაც ვეძახთ ღვინო წყლის, შაქრის და ყოველგვარი დანამატის გარეშე. ეს ხა ხო ნაიბურად ჟღერს, მაგრამ მაშინ აქტუალური იყო. და მაშინ ერთი წელი მეგონა მხოლოდ ესე რა. მეგონა რომ თუ ჩვენ ამას ვაკეთებთ აბსოლუტურად არაფერს არ უმატებთ და ის არის აბსოლუტურად ნატურალური. აღარ საუბრობ სასუქებზე და ასე შემდეგ. ძალიან წვალოვდით, მაგრამ ეგეც ვაკეთებდით, ხო? ეს არის საკმარისი იმისათვის, რომ ეს იყოს უნიკალური და სასწაული და ისა. ეს ასე არ არის. ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ თქვენ გააკეთოთ ორგანული ღვინოები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი პირობა. თქვენ კი ბატონო, არაფერი არ უნდა შეურიოთ ღვინოში, მაგრამ თუ თქვენ ამბობთ, რომ ორგანულ ღვინოებს აწარმოებთ, იგივე ყურძნიდან დაწყებული ვენახიდან იქ არანაირი შენარები არ უნდა ქონდეს, მაგრამ ის ღვინო უნდა იყოს და ის ღირებული უნდა იყოს აუცილებლად, როგორც ღვინო, პროდუქტი ღირებული უნდა იყოს. ამისთვის თქვენ ენოლოგიური გამოცდილება გჭირდებათ აუცილებლად. ანუ მხოლოდ სახლის ღვინო, კუსტარული, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვერ გამოვიდეს ისეთი, რომ თქვენ ის აპოზიციონიროთ როგორც რაღაც high level. ამას ვიძახი მხოლოდ მე, რომ ქვევრის ღვინო აუცილებელია, ძალიან მაგარია მისი პრომოუშენი აქტიური, ოღონდაც ეს უნდა იყოს კანონმდებლობით დაცული მისი ხარისხი, რომ ნებისმიერი ღვინო, რომელიც გავა ამ სახელწოდებით, იყოს
როგორც მინიმუმ ღირებული, როგორც ღვინო და არ იყოს დაავადებული. ჩვენი ექსპერიმენტი როგორ დამთავრდა? ჩვენი ექსპერიმენტი გრძელდება, ჩვენ ესე იგი მაშინ ასე ვთქვათ, კონსულტანტი მყავდა არაჩვეულებრივი ადამიანი, ბატონი გოგი თუშმალიშვილი და ბატონი კაკო სირბილაძე და მყავდა ახალგაზრდა ასპირანტი გოგონა ეკა ბარდაველიძე, რომლებიც არც ერთი ასე ვთქვათ, თავარ პირობა იყო საბჭოთა ქარხანაში არ ემუშავა. ხო. და ამ სინთეზმა არაჩვეულებრივი შედეგები დადო, ხო? ჩვენი გვინები ძალიან ზვირად იყიდებოდა და ა სმენელი არის ხაზე მაგ მოსვენათ მას და შემდგომ განვიხილოთ საუბარი, გამარჯობა. ბზანეთ. ალო? ბზანეთ. გამარჯობა ბატონებო. გამარჯობა. საქართველოს იქამდე არაფერი ეშველება და ჩვენ ხალხს სანამ თანმიმდევრულობას არ ექნება ადგილი. თუნდაც ერთი დარგი მაინც ბოლომდე დაიწყონ და დაამთავრო. ეს იყო, ეს იქნება ჯანმრთელობა, ეს იქნება მრეწველობა. მშენებლობიდან რო იწყებენ ყველაფერს, არ გვინდა ბატონო ამდენი მშენებლობები და ამდენი სასტუმროები და ამდენი რესტორნები და ამდენი რაღაც არ ვიცი მოკლედ რა. აი ესე იგი ასეთი თავგზა აბნეული არაფერი მინახია, ჯერ 20 წელიწადია არ დამთავრდა. ხო, უნდა აშენდეს რაღაცა ერთ რაღაცას დაესვას წერტილი ან მეღვინეობას ან სურსათის გაუმჯობესებას და ჯანმრთელობას ან რაღაცა გააკეთონ, რომ ბოს თქვათ, რომ აი საქართველოში ეს დარგი ყვავის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ჩვენ ახლა პრინციპში ღვინოზე ვლაპარაკობთ. და ჩვენ ცოტა დრო დაგვრჩა და მინდა რომ აუცილებლად შევეხოთ საფერავთან დაკავშირებულ საკითხს. მოკლედ მე და ბატონ შალვას გვაქვს ერთი ესე იგი მისრაფება, ეს ინტერესი ერთ ქართული კონკრეტულ ღვინოსთან დაკავშირებით, მოკლედ საფერავთან დაკავშირებით, ხო? და დამზადდა ეს ბოკალი საბოლოო ჩაფში. კი, დამზადდა. და როდესაც შეიძლება რომ უკვე კი მოგიყვებით. გაყიდვაში გამოვიდეს რომ ყველა ქართველის ოჯახში არსებობდეს ეს ტიპი საფერავის პროცესი. 9 თვე მომდით მართალია. ჩვენ ჩამოყალიბდა ბატონი გეორგი რიდელი, რიდელი ეს ნამდვილი პირველი ბრენდია მსოფლიოში, ვინც აწარმოებს ღვინის ბოკალებს ზოგადად. მათ შექმნეს თავარი დაახლოებით ძალიან ბევრი ჯიშებისთვის და ღვინოებისთვის აქვთ მათ შექმნილი ბოკალები. აქედან დაახლოებით 20 არის თავარი, ეგრეთ წოდებული თავარი ბჭყალებში ყურძნის ჯიშები, როგორც არის კაბერნე სოვინიონი, პინო ნუარი, შირაზი და ასე შემდეგ. და აი მათში ჩვენ ასე ვთქვათ ბატონო რიდელმა მოკლედ საფერავიც გვაქვს უკვე ამ სიაში, როგორც მისთვის ექსკლუზიური ბოკალი, რისთვის არის საჭირო. პირველი რასაკვირველია იმისთვის, რომ ჩვენ უკეთესად აღვიქვათ ეს ჯიში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეალურად. ჩვენ ქონდა დაახლოებით 100 კაციანი ვორქშოპი გაკეთებული, სადაც ჩამოვიდა ბატონი რიდელი, ჩვენ შევკრიბეთ სრულია საქართველოს, რავი, ენოლოგები, ღვინის ექსპერტები, სომელიეები, ასე შემდეგ და მან დემონსტრირება გააკეთა რამდენად ამას მნიშვნელობა აქვს თვითონ ბოკალის ფორმას, არომატის აღქმაში, ეს უფრო იოლად გასაგებია, მაგრამ რამოდენა მნიშვნელობა ქონია თვითონ აი ბოკალის ზედა რკალს, რომელიც ღვინის ნაკადს უშვებს ზუსტად ენის იმ ადგილას, რომელიც მოუხდება ამა თუ იმ ჯიშს. ანუ ზოგადად კონკრეტულ ყურძნის ჯიში შეიძლება უფრო პიროვითად ვიძახი, შეიძლება უფრო სიტყვასკენ არის მიდრეგილი, მაშინ უნდა წავიდეს ენის იმ ნაკვეთზე, რომელიც ამაზე არის პასუხისმგებელი და არა დაუშვოთ სიმლაშეზე. ამდენ ასეთი ნიუანსებია. გარდა ამისა, ჩვენ გლეხებთანაც კი გვქონდა ამის ტესტირება და მათაც გითქვეს, რომ როცა დაუშვოთ ბოლომდე შევსებული არის ჭიქა, ხო, თუნდაც გამოყვანილი ჭიქა ნებისმიერი, ხო? რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და ხა სახში ფიალები და იმდა ძალიან კარგი ტრადიცია. ულამაზესი და ხა არავინ იძახის, რომ ჩვენ დავანებოთ ამას თავი. არა, თქმა უნდა, არა. ფიალო ძალიან ერთია. გასაკვირველია, მაგრამ ფიალიდან არომატები და გემოები სუსხანერად აღიქმება პირობითად ვიძახი, როგორც აი სპეციალური ამ ბოკალისგან, რომელიც კონკრეტულად უშვებს მეორე. თავარია მარკეტინგი ხა. იმიტომ რომ საფერავს როცა თავის ბოკალი აქვს, ჩვენ უფრო კარგი იარაღი გვხდება მისი პოპულარიზაციაში. დიდი მადლობა სამწუხაროში. შემდეგი ქვევრის თეთრი ღვინო იქნება სხვა. კი ბატონო, ქვევრის თეთრი ღვინოზე ექსკლუზიური ჩვენზე იქნება, ჩვენ კი ამ დღეს ვასრულებთ გამოშვებას ერთმანეთს ხალხში ხვდებით დროებით.